მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მულიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. კარგი, hope ამ თქვა დაწექით. აჰა. მოგეთ მოგესალმებით, მეგობრებო, დაგემუნდით hope ამ თქვათი. ეს მე რამდენ ეპიზოდია უკვე აღარ ვიცი, უკვე ისე მივდივართ რომ აღარ ვიცი. და ხო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თუ გსურთ რომ გაგრძელდეს მსგავსი ეპიზოდები, ვალაიკებთ უეჭველი ამ ვიდეოს და ვიწერთ არხს. აქტივობა არის როგორი? hope ამ თქვასთან მიმართებაში. აი ძალიან მაგარი. ძველი ჰაიპი ბრუნდება, ძველი ნახვები ბრუნდება და ძველი აქტივობა ბრუნდება. სწორედ ამიტომ უეჭველი დავალაიქოთ ეხა ეს ვიდეო. ვინც Discord-ში მიზიხართ, კიდე თქვენთან მაქვს ერთი პატარა თხოვნა რა. როდესაც ეს ვიდეო დაიდება, კომენტარებში დამიწერეთ Discord-ში რა გეწერათ, რო გიცნოთ. იმიტომ რომ აი მიზონ 01 უკვე მახსოვს, აი ფსიქოლოგიური მომენტია უკვე რო გამახსოვდება ადამიანი რა. ხო და შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ და YouTube-ში წამოგიცნოთ. ხო მოკლედ ვალაიკებთ ვიდეოს, ვიწერთ არხს აუცილებლად და hope ამ თქვა ტარდება ყოველ შაბათ კვირას და თუ გსურთ რომ ჩაერთოთ hope ამ თქვას ეპიზოდებში Discord-ში არის Discord-ში შუაშია. აღწერაში არის Discord-ის ლინკი, გადმოდიხართ ამ Discord-ში და ყოველ შაბათ კვირას 8 საათზე გველოდებით hope ამ თქვას voice channel-ში. და ეტევა 30 კაცი ამ voice channel-ზე. თუ მოასწრებ შემოსვლას, მოასწრებ, თუ არ მოასწრებ, ვერ მოასწრებ. ნუ არაუშავს. ხო, პრიზი არის 350 რობუქსი. სხვა ისეთი საქმეები გონი არაფერი განსაკუთრებული არ არის. ახლა წესებზე გეტყვით. ნუ სულ ვიძახე ხოლმე ამ წესებს და ბარემ ახლაც ვიტყვი. როდესაც გეტყვით hope-ამ თქვა დაწექი, უნდა დაწვე. როდესაც ვიტყვი hope-ამ თქვა ადექი, უნდა ადგე. ჩემ სიტყვას ზალა აქვს, მაშინ როცა ვიტყვი hope-ამ თქვა. ანუ შენ ემორჩილები ჩემ სიტყვას მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა მე ვიტყვი hope-ამ თქვა, hope-ამ თქვა დაწექი, უნდა დაწვე. მაგრამ მე რო გეტყვი რომ ადექი არ უნდა ადგე, ანუ ჩემ სიტყვას ზალა აქვს, ზალა არ აქვს, მაშინ როცა ვიტყვი ადექი. დავით, ანუ მე როცა ვიტყვი hope-ამ თქვა ადექი, უნდა ადგე, hope-ამ თქვა ადექი. აიგრევე უნდა ადგე. ვინც ნელადგება, იგი იქნება ეგრევე თამაშიდან. სამწუხაროდ სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებდეთ, მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Vision Academy. ადგილი, სადაც გელოდებათ უამრავი კვალიფიციური ტრენერი. გამოიყენეთ პრომოკოდი HOPE და მიიღეთ კვებისა და ვარჯიშის ინდივიდუალური პროგრამა უფასოდ. შეცვალე ხედვა Vision Academy-სთან ერთად. თლიანი HOPE მომთქვარი დაფუძნებული ადამიანის რეფლექსზე, თუ გაქვს კარგი რეფლექსი, წაიღებს 350 Robux სტუდიიდან. არაფერი ისეთი განსაკუთრებული წესი არ არის და მოდი ახლა კიდე დავიწყოთ. Samsung ხმა ჩამერთე ერთი წამი რო ხმა გავტესტო. hope ამ თქვა დაწეკეთ. როგორ დამეგვიანა. სო, აი გასაგებია. კი. კარგი და ყველაფერი. hope ამ თქვა დაწეკეთ. კაი, მე უცებ ლინკს შევამოწებ მანამდე. hope ამ თქვა დაწეკეთ. და ძალიან ხოთ რა. ისე უქნათ რომ ყურადღებით იყოთ. კაი. კაი, ადეკით. ახლა ვინც ადგა ყველა გავიდეს თამაშიდან. მოდი. ეგეთი რაღაც გავაკეთოთ. ვიდეოში ფიქსირდება ხალხო. თქვენ რომ რობუქსები მოიგოთ და ხალხმა დააფიქსიროს რომ თქვენ არ გახვედით თამაშიდან, სამწუხაროდ რავი, კომენტარებში დაგიწერენ უბრალოდ რომ გასასვლელი იყავით და არ გახვედით. ახლა შეხედავ ორ ადამიანს რომლებიც უნდა გავიდნენ. ადგნენ შემთხვევით, მაგრამ უნდა გავიდნენ. აი ხა თვალებში ვუყურებთ, უნდა გავიდნენ წესით. ორი ადამიანი უცებ ხა. დამირგვიეთ წესი. კაი. hope ამ თქვა რომ ადგნენ ეს ადამიანები, ვინც დაარგვეს წესი. გარიმჩნევენ და სასწაულს გავაკეთეთ. კაი. უფრო მკაცრი ვიქნები მაშინ თუ არ გადიან. hope ამ თქვა დაკეთ. დაწეკეთ. კატანა, დიდი პატი, დიდი პატივისემის და მიუხედავად.
თუ არ გვიწყენთ. ჰო, მომთქვა დაწეკით. ჰო, მომთქვა რომ დაწოლზე იხტუნავთ. ჰო, მომთქვა რომ ვინც გაჩერდება, ის იკიკება. ოპა, ეს რა მოძრაობებია რა? აბა ერთი თუ შევძლებ გადასვლას ეს. ნახე სადანდე ამოყვანეს. ოპა, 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 ოპა. აი, ჰო, მომთქვა გაშეშთით. Ia ia dekit. Opa, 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 opa. Crazy boy, da. Crazy boy-m თავი მოიკლა? რავი, აქ თავის მოკლები არ გვინდა, პირდაპირ უნდა გახვიდეთ თამაშიდან. ჩემო მეგობრებო, სხვაგვარად არ გამოვა. Random-ი კაცი ვარ Subson server-ზე, რო გადამემოწმოვთ, წბად. შეგიძლია Subson? კი, შემიძლია. კაი, უცებ რომ გადავამოწოთ ამ ნეგაცი ვარ, თუ არ არის 21 კაცი, კაი, ვიდეოს ვაპაუზებ, უნდა დავთვალო ამ ნეგაცი ვარ და აიქ. ჰო, თქვა დეკით, ის გავიდა, მოიკლა თავი და გავიდა. კაი, დაწეკით. ბიჭო, მაგარი გამოსწელები არიან თო. ჰოპ, თქვა ასეთი რაღაცა. რომ ჰოპ, თქვა რომ ხაზზე დადგეთ. აი, ეს ხაზი გაასწოროთ, ჰოპ, თქვა რომ ხაზი გაასწოროთ. და მოდი ესეთი რაღაცა ვთქვათ ახლა ჩვენ. Red light და green light-ი უნდა ვითამაშოთ. Red light-ზე ჩერდებით, green light-ზე მოდიხართ ჩემსკენ. Green light. Red light. ოპა, სასწაულს მეგორია და green light. Red light. Red light. ოპა, ვინც გამოძრავდა გაიგა. უცებ, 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 უცებ. ჯეიმერ, შემოდი ჯეიმერ. სერვერზე შემოდი. ვინც გამოძრავდა გავიდეს. ვინც გამოძრავდა გავიდეს. რავი, გამოძრავდი ძმად. რატო არ გადიხარ პროსტავერულიკი? აი კიდე, აი რატო არ გადიხარ? აх, კიდე გამოძრავდა. აი აქ, აი აქ კიდე ვიღაც გამოძრავდა. ვეღარ დავაფიქსირე მე უბრალოდ. აი. Red light. აჰა, დაიძრა. ესეც უნდა მოკვდეს და ესეც უნდა მოკვდეს. ესეც და ესეც. ლუკა. მოდი შეს მოხდით. ჰობანთ ყო დაწაკეთ? ჰობანთ ყო დაწოლზე იხტუნავთ? Green light. Red light. ისე რა დახტუნავს? ამგენ ჰობანთ ყო დაწაკეთ. ნატე არ შემელია შემოსვლა. რატო? არა ვარ ჩვენ შეგამატებული სერვერზე. ოი, საბჭოს შეგიძლია შემოსვლა? კაი, მე დაგამატებ, შენ შემდეგში დამატებული იქნება რა. ფალენ, შეგიძლია რომ გახვიდე? ფალენ, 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 ფალენ. დამერუბე ფალენ. ამიტომ მადლობა დიდი, ჰოპო თქვა დეკით. ჰოპო თქვა green light. Red light-ს რა დაგუტანე. ჰოპო თქვა დაწეკით. ერთხელ ახტეთ. ოპა, რავი, სამივე გაიგიგა. ესეც, ესეც და ესეც, აი ეს დაწოლილი, დარკ, შენც გადიძმა, დარკ, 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 დარკ. ბოდი შეს მოხდით ბატონო დარკ. ბატონო ზურა. აჰა, მომთქვა დაკით. ხო, მომთქვა დაწეკით. ერთხელ ახტეთ. მაგრამ უკვე ხუთი არის, ამოთი გაკიკო ძანართულია. ხო, მომთქვა რომ ყველა ხესთან მოვიდეს აქ ჩემთან. გრაფიკები გამოუსწორდა ძალიან, მაგრამ DJ-ს აი ძალიან მაგრამ. ულამაზესია ძმაო, მეათე სეზონი. ულამაზესი. ოკეი. აი ჩემთან მოდით რა, უცებ ჩემთან, ჩემთან მოდით, ჩემთან მოდით, ჩემთან მოდით. ტიტულ მოქმედებას უკვირდებიან უკვე. ხო, მომთქვა ადეკით. აი ხეში მიდა რომ დავიმალო მე რა. იქნება საშუალება. ოპა, ხეში ვარ უკვე, ეგრე. ოპა. კაი, მოკლედ, ჰოპო, თქვა რომ თქვენი მიზანია აქ ზემოთ ამიყვანოთ, უბრალოდ უნდა იხტუნაოთ თქვენს. და ვინც ზემოთ ავა, ის იგიკება, ზემოთ არავინ არ უნდა ავიდეს. დავა, აბა, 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 აბა. კაი. და უცებ ახლა რას ვაკეთებთ ჩვენ? აბა, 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 ძალიან ცოტა მიკლია, ძალიან ცოტა. აბა რა, აბა რა, ჰოპო, თქვა გაშეშთით? ოპა, მთქვა რომ აიქს კამებზე დასხდეთ ყველანი.
ისე ანელა დასახდა. ოუპამ თქვა რომ თქვენი მიზანია რომ ამოხვიდეთ აი აქ. გაქვთ ხოლმე ამოსვლის ერთი საშუალება. ოუპამ თქვა გაჟერდით. ოუპამ თქვა რომ დასახდით სკამზე. ოუპამ თქვა რომ თქვენი მიზანია რომ აი ამოხვიდეთ აი აქ. მაგრამ ხოლმე ერთი საშუალება. ოუპამ თქვა გაჟერდით. ოუპამ თქვა რომ დასახდით სკამზე. ოუპამ თქვა რომ დამაცადოთ წესის დასრულება. ამის შემდეგ მიმოქმედეთ. ოუპამ თქვა რომ თუ წესს არ დაასრულებთ და ვერ მიმოქმედებთ, იგი იქნება ეგრევე. ოუპამ თქვა რომ თქვენი მიზანია რომ ამოხვიდეთ აი აქ. ამოსასრულებლად გაქვთ მხოლოდ ერთი საშუალება. სპეისით უნდა ახტეთ და ერთმანეთს უნდა დაახტეთ თავზე. ვინც ვერ ამოვა, იგი იქნება. ოუპამ თქვა რომ დაიწყო. ერთი ამოვიდა. ორი ამოვიდა. დავაი. ოპა, მიდით. მიდით ლომებო. ოპა, მეავდიოდი, მეავდიოდი. მიდი, გეხმარებით, გეხმარებით. მე ამოვიდი ისე. დავაი, დარჩა სულ რაღაც 4 კაცი. აი, ვაჭირდებათ ჩემი დახმარება ისე და ისე. ბუცე, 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 ბუცე. აბა, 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 კიდე მეავდიოდი ზემოთ, სმა. აბა, აბა, დიხარ, აბა, დიხარ, აბა, დიხარ, აბა, დიხარ, აბა, დიხარ. ერთი უცე, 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 უცე. მიდით, მიდით, ბიჭო, მიდით. ო, მე რა აკავარ ზემოთ, მე აკავარ ამ ხალხს ზემოთ. დაახტეთ ერთმანეთს თავზე. აბა, და რა მარტივია ხა ახასულა ბიჭო. აი, აი, ავდიოდი კიდე. აა, კიდე ავდიოდი, აა, ავედი. შეგიძლიათ, უცე, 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 უცე. დავაი. ადი, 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 ადი. სპეისი გასპამეთ, სპეისი, სპეისი, სპეისი. კარგი. ოპამ თქვა რომ გაშეშდეთ. ოპამ თქვა რომ აი ამ 4 ადამიანს უტარდებათ პატარა შეჯიბრი, ესე რომ თქვათ. მოკლედ როგორ რაღაცას აკეთებთ ახლა თქვენ. ოპამ თქვა რომ აი ეს ბოლო ვინც დაბლაზის ვინც დაბლა არა, ვინც დაბლაზის არა, ვინც დაბლა არის მოვიდეს აი ხაზზე ჩემთან. და უკნათ ახლა ჩვენ. ოპამ თქვა რომ გაშეშდით. ოპამ თქვა რომ წერო დაწვეს. წერო ადეკი. ოპამ თქვა რომ საბა დაწვეს. საბათიკი. ორი საბა არის ხედავში. მე ანუცებ საბა ხმალაზეზე მქონდა აქცენტი გაკეთებული, მაგრამ საბასაც საბა ერქვა. მეორე საბას. ოპამ თქვა რომ ლაშა დაწვეს. ლაშა ადეკი. აი გასაგებია. მოკლედ ოპამ თქვა რომ ბოლო აი ამ 4 ადამიანიდან ისედა ისევ ზემოთ უნდა ავიდეს. ну, короче, როგორი რაღაცა ის, რომ ჰოპამ თქვა რომ 30 წამი გაქვს დრო ზემოთ ასასვლელად და დასახმარებლად უნდა ჩამოვიდეს Geo Gamer YouTube 2018, მაგრამ Geo Gamer YouTube-ი რო დაბრა დარჩეს, არ გაიგიკება. Geo Gamer YouTube-ს აქვს ბარიერი. კარგი, მოკლედ ჰოპამ თქვა რომ დაიწყო და გეძლევათ ზუსტად 30 წამი დრო წავიდა. 30 წამში თუ ვერ ავა ვინმე, ეგრევე იგიკებით, თქვენ დაბლა ვიცხართ სამწუხაროდ. დასახმარებლად ჩამოვიდა გეიმერი, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო. Geo Gamer YouTube 2018. უცბად, უცბად. ჰა, მეც გეხმარებით. აბა, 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 უცბად, აბა, უცბად, აბა, უცბად. გაქვთ 15 წამი და რჩენილი 15, 14, 13, 12, 11, 10. უცებ, ადით ახლა, ადით, უცებ, უცებ. 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. სტოპ. ხო, ანუ გაგაშიტეთ. ის ავიდა ზემოთ, ის ავიდა, ავიდა, ავიდა. დაიცალეთ, ბიჭო, ოპამ თქვა რომ ლაშა გაიცალოს. კაი. მოკლედ. ვერაფერს ვერ ვიზამთ ის ადამიანი, ნახეთ როგორ დგას, ვერაფერს ვერ ვიზამთ. ის ცხოვრებისთვის წვალობ ჩემი კაი. კაი, კაი, მოდი დატოვეთ თამაში რა, საბა ხმალაძე, საბა გეიმერ თუ არ მიწყენთ და ლაშა დიდი დიდი პატივისცემის და მეუხედავად.
ხო, მოკლედ ეგეთი სიტუაცია, საბა გეიმერ და ლაშაშენს. მოკლედ კაი მატჩი იყო, მომეწონა. აჰა, ჰოპონ თქვა რომ ყველა დაბლა ჩამოვიდეს. ის როგორ გადარჩა ძმა, ამას უყურეთ ბიჭო. იმან ამოისუნთქა, ამოისუნთქა. ხოპა თქვა რომ ყველაზე. კარგი იყო, მოკლედ თქვენ ძალიან კარგად გადალახეთ ყველაფერი. ახლა კი ვთქვათ ასეთი რაღაცა რომ ხოპა თქვა დაწექით. ოი ოი ოი, ბატონო გრიშა კაკაჩია, ძალიან დამეგვიანეთ ბატონო გრიშა. როდიშის მოხდით ხოპა თქვა დაწექით. დაწექეთ უცებ, უცებ დაწექეთ. ოჰო, ჯეო გეიმერ YouTube დიდი ბოდიშის მოხდით. ოღონდ დაწექეთ. ადეკეთ. ოჰო, ხედავ შენ. ოღონდ დაწექეთ. ოღონდ დაწექეთ. ოღონდ გქონდა რომ ცისფერთმიანი ადგეს. ცისფერთმიანი დაწექე. ოღონდ გქონდა ცისფერთმიანი დაწვეს. წერო ადეკი. აა მაგარია. ხო, ამ თქვა დაგეთ. დაწეკეთ? ხო, ამ თქვა დაწეკეთ. ადაკეთ? ერთხელ ახდეთ. შიმპანზე მ თქვა დაგეთ. არა, არა, შიმპანზე არ ახდეთ. ხო, ამ თქვა დაგეთ. დაწეკეთ. ოღონდ თქვა დაწეკეთ. ადეკეთ. ოღონდ თქვა ადეკეთ, აუ ძალიან რთულია და გამოსტელები არიან. ერთხელ ახდეთ. რა, თქვენ ცალკე ვარჯიშობთ ბიჭო, ოღონდ თქოს გარეშე? ოღონდ თქვა ერთხელ ახდეთ. დაწეკეთ. ოღონდ თქვა დაწეკეთ. ადეკეთ. აი მოკლედ, ჰოპამ თქვა რომ თამაშობთ Red Lights და Green Lights, ვინც ბოლო დარჩება ის კვდება. ჰოპამ თქვა ადეკით. Green Light. Red Light. Green Light. Red Light. Flip, ძალიან ბევრი მოძრავი ძმა. და წერო შენს გამოძრავდი, ამიტომ flip და წერო პოზიციას მოხდით. Green Light. Red Light. Green light, red light. ოღონდ თქვა დაწეკეთ? ადეკეთ. ოღონდ თქვა ადეკეთ? მოკლედ, ოღონდ თქვა დაწეკეთ? ადეკეთ. კაი, ოღონდ თქვა რომ ლაშა მითხრას, ვისთან ისრუებდა პისტოლეტით ბრძოლას. უცბად, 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 ამ ორიდან რომელს ეთამაშებოდი პისტოლეტით. უცებ, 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 უცებ. წაგებული გავარდება. უცებ. კაი, მოკლედ ვერ ვიგებ რა წერე, იმიტომ რომ ის არის იშიფრება, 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 რაღაც შიფრაცია ეწერება. ამიტომ მოდი ვიმსჯელოთ როგორ იცი? ჰოპამ თქვა რომ თუ მატჩოს გინდა რომ ეთამაშო ადეკი. მატჩოს ეთამაშები? კაი, ჰოპამ თქვა რომ თუ გინდა რომ ჯაჯოს ეთამაშო დაწექი. ანუ მატჩოს ამდა დეგლით თამაში. კარგი, მე ერთ დეტალს დავაზუსტებ ახლა დისკორდში. მოკლედ ხალხო რა ხდება ახლა? ერთნაირი HP აქვს პრიზონერს და პოლიციელს, სწორედ ამიტომ. ოღონდ თქვა რომ მატჩო მოვიდეს ჩემთან და მოიღოს იარაღი. ამგან. აიღო კიკარდი, აიღე ახლა პისტოლეტი. ოღონდ თქვა რომ ხოლოდ პისტოლეტით უნდა იბრძოლოთ ერთმანეთს, მატჩო და ლაშა. ე ბატონო, ჰოპამ თქვა რომ ჯაჯო გამოვიდეს აიქეთ ამყარეს. ჰოპამ თქვა რომ როცა იყვის სტარტს უნდა დაიწყოთ ბრძოლა. ჰოპამ თქვა რომ დადგეთ აი აქ ერთი აი აქ ამ წვეროზე. ჰოპამ თქვა რომ მეორე უნდა დადგეს აი ამ წვეროზე. აი აქ უნდა დადგე შენ. ბატონო, ჰოპამ თქვა რომ აქ უნდა დადგე შენ წვერთან. ჩემთან მოდი, სადაც მე ვთქვა. კაი, როდესაც იყვის სტარტს იწყეთ ეგრევე. ჰოპამ თქვა სტარტ. ო, მატჩო სამწუხაროდ. ბოდიშის მოხდით, მატჩო, ბოდიშის მოხდით. აა
კარგი, ხო ვამთ გადაწეკეთ. გადაწეკეთ. ხო ვამთ გადაწეკეთ. გადაწეკეთ. ხო ვამთ გადაწეკეთ. ერთხელ ახდეთ. ხო ვამთ გადაწეკეთ. დაწეკეთ. ხო ვამთ გადაწეკეთ. გადაწეკეთ. ხო ვამთ გადაწეკეთ. Magram, nu dați-o e tahla. Robele mi dați-o, hopam, tu dați-o. Ce ajută amiguiane. Magram, ima sa nu șasul e kebi. Vreau ce nici nu ascați. Hopam, tu dați-o. Dați-o. Hopam, tu dați-o. Hopam, tu dați-o. Hopam, tu dați-o. Adecit. Hopam, tu dați-o. Ești relaxat. Caruce, uite, sa mi se mi-a sedat pe zona de vise au prut, am itom inca guiene psihice, va hopam tcoda cecet. Magram, modi sa martan ma polici amas, ceea ce modi de ce mcani era greaile. Ceea ce sa vol, sa vol, imin, sa vol, hopam caru, ceea ce modi de sta era greaile. Maladit, sa va, vergam o ucide, sa va, tip, vei, da mi si de boli, ta mi si usknala, ci de. E tvane sunt agabuzolot, ce mod cu loada mi-a nebo. Oh, hopam tkore donatis gamoqeneba ar sheizleba. Donats tu vinme gamoqenebs egrave igikebit, amiton donati ar unda gamoqenot tamashis protsesshi. Hopam tkore jajo daqves tu aqs iaraghe. Kai hopam tkore lashes kan aigo iaraghe. Verikeps. Magram hopam tkva rom jajos aqs dro zustad 3 tsuti imistvis rom iaraghit movides chventan. Tsavida jajo shenis dro daiqo. Hopam tkva ro jajo tsavides iaraghis asagebat. Gaqs dro 3 tsuti. O ai telefoni tu era tu tsageb hopam tkva dekit. Ara ese telefonshia. Ese telefonshi varo. Micho mikrofoni gamidishet. Vina visa chat vikhoi mas mikrofonshi. Aruchit. Mo chem mashina chat mikrofoni. Ara, ამის ხალკე ისე მაქვს, რომ მიკროფონიდან თიშავთ თან. ხომ თქო დაწეკეთ. ადეკეთ. ო, ჯაჯო. აი მე, რა გავაკეთო, ჯაჯო, რა გავაკეთო რა. ხომ მოკლედ ლაშა მოიგო, ლაშა მოიგო, თურმანზე ლაშა. ხომ კაცო, კაცო, ბრატ. ობა რა, ბიჭო. დიხნის შემდეგ ხალბატონებო და ბატონებო. აი ადამიანი რომელსაც მართლა ეკუთვნა და რობოქს იმდენი ხანი. წინაზე რომ მეორეზე გავიდა ახლა შული იდეა, ბრატ. წინაზე კომენტარებში ბევრი უწერდა სხვათა შორის რომ ლაშა უნდა მოიგოსო რა და მოკლედ იმსახურებს, მართლა იმსახურებს, მაგრამ ბიჭო, აი ჯაჯო, რა დაგემართა? ჯაჯოს მიკროფონს ჩავარტოვებინე პაუცილებლად. ჯაჯო რა გაწერია? აუ გავიდა უკვე. რა აწერია დისკორდში ხარ? რა გავარკვიო მე? არ ვიცი. კარგით, მოკლედ მე ვიდეოს დავასრულებ და ამ ადამიანსაც გადავცემ თავის კუთვნილ Robux. ყოველ ჩაბადგმას ვიკრებებ 8 საათზე. დღეს იყო გამონაკლისი დღე, შაბათს. ჩავატარეთ ჰოპამ თქვა 5 ნახევარზე და გავი ნახევარ საათის არ დაგჭირვებია რომ ჩაგვეტარებინა. მოკლედ ვიდეო დასასრულს მივახლოვდა თქვენისი წარმატებები და გელოდებით ყველა ჰოპამ თქვას შემდეგ ეპიზოდებში.